ხალფასების გაორმაგება 8 საათიანი სამუშაო გრაფიკი კონდიციონების სისტემის დაყენება და სამეთვალყურეო საბჭოს წევრების შეცვლა. Ამ მოთხოვნებით გამართლებელი გაფიცვა სატვირთო მატარებლის მემანქანეებმა და თანაშემწეებმა გამართეს. Მათ პროტესტის ნიშნად დაახლოებით 3 საათი მუშაობა შეწყვიტეს. Მემანქანეების თქმით ეს ყველაფერი რკინიგზას მნიშვნელოვან ზარალს მიაყენებს. გაფიცულებს სოლიდარობა გაერთიანებულმა პროფკავშირებმაც გამოუცხადეს. Მათი თქმით რკინიგზელების მოთხოვნა სრულიად კანონიერია. Მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი სატვირთო მატარებლის მემანქანეები და მათი თანაშემწეები გაიფისებიან და მუშაობას შეაჩერებენ. Საქართველოს რკინიგზაში ამბობენ, რომ ვიდრე დირექტორთა საბჭო არ შეიკრიბება, რკინიგზელების მოთხოვნებს ვერ დააკმაყოფილებენ. Ფაქტურად რკინიგზის ადმინისტრაცია არ აღმოჩნდა გადაწყვეტილების მიღები, ამიტომ ჩვენ კანონის დადგენილ ვადაში ვაკეთებთ 2 საათიან გაფიცვას, ამას ჩართულია პროფკავშირები. გაფიცვა არის როგორც თბილისში, ასევე სამტრედიაში და ჩვენ მოველით, რომ ადმინისტრაციამ კიდევ ერთხელ გადახედოს თავის პოზიციებს და გვითხრას ადეკვატური პასუხი იმ მოთხოვნებზე, რომელიც აქვთ რკინიგზის თანამშრომლებს. Ალბათ 19 საუკუნე იქნება. Ეგ არ ტექნიკური ექსპლუატაცია, არაფერი ჩვენს ხარეზე არ არის. ამიტომ მოთხოვნები წამოიჭრა, ამ ხალხის მოთხოვნები, იმიტომ რომ გაუსაძლეს პირობებია, ხელფასი არ ყოფნით ხალხს. უკეთეს პირობებში იყვნენ, მანამ ეზრუბაია და კიდევ ეს ვიღაცები შეთანხმებოდნენ ჩვენი ხელფასების ჩამოჭრას. ეს ხელფასები ჩამოგვაჭრეს ჩვენ. თითოეულს 300-200 ლარი აქვს ჩამოჭრილი. ერთი ორი სამიტის უკან ესეთი სიტუაცია. მოთხოვნები გვაქვს ხელფასების მატება. Კონდა 100%-ით. Пробების გაუნჯობესება სამუშაო ხოდა 8 საათიანი სამუშაო საათების დარეგულირება და ნუ ყველაფერი ამასთან ერთად სხვა რაღაცებიც მქონდა რომელიც საერთოდ არ შესრულდა 100%-იან ხელფასის მატებას ვითხოვდით და იმაზეც არ მოდიან რომ 10% მოგვიმატა. ფიქრობ რომ აღნიშნული მოთხოვნა სერიოზულ დისბალანსს შეიტანს თლიან სახელფასო ფონდში პოლიტიკაში და ჩვენ მიგვაჩნია და ვარ დღია იმისთვის რომ დავაგრძელოთ მუშაობა იმაზე რომ გადაწყვეტილებები ხელფასების მომავალ ზრდასთან დაკავშირებით იყოს კონსტრუქციული, იყოს სწორი და იყოს 100% ჩვენი თანამშრომლების 100%-ისთვის დამაკმაყოფილებელი. ამავე დროს ჩვენ პარტიოსთან ჩვენი თანამშრომლების და ჩვენი პროფკავშირების გადაწყვეტილებას თავისი უკმაყოფილება გამოთქვა ლეგიტიმური გზით როგორიცაა გაფიცვა, თუმცა ვიმეორებ ისევ და ისევ იმ პირობებში, როდესაც ხელფასების ზრდა არის არამარტო დაპირება, არამედ ფაქტობრივად და განუწყვეტლივ წლების განმავლობაში იზრდება და წელსაც, ასე დროს და იმის გათვალისწინებით, რომ წამოყენებული მოთხოვნა არ არის ბოლომდე გაანალიზებული, არა განალიზებული თუ რა რისკების მომტანი შეიძლება იყოს ასეთ დროს ესეთი გადაწყვეტილებები მიგვაჩნია რომ არის არაკონსტრუქციული